ნამახვანჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყებამ ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვია. სოფელ ნამოხვანის მკვიდრნი ფიქრობენ, რომ ჰესის მშენებლობა სოფელს მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს, მათი წასასვლელი არსად აქვთ. 2008 წელს ნამოხვანელებთან ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლები მივიდნენ და საცხოვრებელი ფართების დაცლის სანაცვლოდ თითოეულ ოჯახს $14,000 შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ სოფლის მცხოვრებლებთან აღარავინ მისულა. მდინარე რიონზე ნამოხვრის ჰიდროელექტროსადგურის მოსამზადებელი სამუშაოების დაწყების შესახებ ადგილობრივებმა ახლახან შეიტყვეს. სოფლის მოსახლეობა ფიქრობს, რომ ჰიდროკომპლექსის მშენებლობა ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს. ისინი პასუხს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს განიხოვენ. ამას ვითხოვთ, მე ზარაფეს გავიგოთ, რა გვემართება გესის აშენების და არაშენების შემთხვევაში. წყალტუბოს რაიონის სოფელ ნამოხვანის მკვიდრნი იხსენებენ, რომ ჯერ კიდევ 2008 წელს ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა საცხოვრებელი ფართების დატოვების სანაცვლოდ $14,000 შესთავაზეს, თუმცა მას შემდეგ მათთან აღარავინ მისულა. ახლა დღეს რა დაძაგეხი, ვინმე თენეჯი აფერი არ ჩანს ნაანი. თავის ხალხია მოსული, მოციგაცი არის ნაანი, ერთი კაცი არა დასახმული. სოფელ ნამოხვანის მცხოვრებლების თქმით ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენლები სამშენებლო სამუშაოებში დასაქმებასაც დახვდნენ, თუმცა ჰესის ხიდის მიმდინარე მშენებლობაზე არც ერთი ადგილობრივი არ დაუსაქმებიათ. თვითონაც არიციან რამგენი. ჩვენ ვაკეთებთ ხიცო, მე ვიგეთ ტენდერიო და ვაკეთებთ ხიცო. გაშენდება და რამე გეთან დაკავშირებით შედება. ასოციაცია მწვანე ალტერნატივის თავმჯდომარის მანანა ქოჩელაძის თქმით, აღნიშნული მშენებლობა ადგილობრივ ინფრასტრუქტურას მნიშვნელოვნად დააზიანებს. ეს არის რიონის ხეობა, ის გამორჩეული არის თავისი ბიომრავალფეროვნებით, ლანდშაფტური მრავალფეროვნებით. ზიანი მიადგება აგრეთვე სოფლის მეურნეობის ისეთ სახეობებს, როგორც არის იგი მაგალითად ტვიშის ვენახები და გარდა ამისა ზარალი მიადგება იქ არსებულ დაცულ ტერიტორიებს. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში კომენტარზე უარი გითხრეს, თუმცა მათი ინფორმაციით ჰესის მშენებლობა წლის ბოლოს დაიწყება.